საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. ეს რადიო არდაი დარდოა, აი მოვიდა ოთხ შაბათი და ეთერშია გადაცემა გზაჯვარედინი, ეზოთერიკო სანზო როდიშარია და თაკო მელიქიშვილთან ერთად. ძალიან საინტერესო გადაცემა გველოდება წინ. რას თავარია კითხვის დასმისთვის გაითვალისწინეთ, რომ აუცილებელია დაბადების სრული თარიღი, სახელი და გვარი, ერთი კითხვა რომელიმე კონკრეტულ საკითხზე და კითხვა დასვით ლაივ ვიდეოს კომენტარებში. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ჩვენი ვაიბერ ნომერი გახლავთ 5 9 6 96 7000. ასევე მოგწერეთ კითხვები ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და დაგვირეკეთ 2 27 47 47-ზე. მოგესალმებით. მოგესალმებით. მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს, უსურო ბედნიერ დღეს, ბედნიერ მგზავრობას და ყოლვე სიკეთეს და კეთილდღეობას, იმიტომ რომ დღეიდან უკვე დადებითი ენერგიები სამყაროში შემოვიდა და მეტწილად უფრო წარმატებული დადებითი პერიოდი გველოდება ამ კვირას. ანუ დღეიდან იწყება უკვე ეს კარგი პერიოდი? კი, კი, იმიტომ რომ ჩვენ გავიარეთ რთული პერიოდი, ესე თამაშით და სიცილით, რომ შეიძლება ითქვას, რომ აი ბოლო პერიოდის მანძილზე ეს ქაოსური ენერგია იმდენად იყო მომატებული, განსაკუთრებით 17 რიცხვამდე, ანუ გუშინდელამდე, რომ ადამიანები არაადეკვატურ ქმედებებსაც კი ახორციელებდნენ. ბევრში ექნა ჯანმრთელობის პრობლემები, ბევრს ემოციური პრობლემები, სირთულეები გადაილახა. ეხლა მეტწილად უფრო თავისუფალი ენერგია დადებითია სამყაროში. და ეს დადებითი ენერგია როდემდე გრძელდება? ყოველ შემთხვევაში შემდეგი ერთი კვირა და ეს შემდეგი პერიოდი ძალიან კარგი არის პარტნიორული ურთიერთობებისთვის, სასიყვარულო სექსუალური კავშირებისთვის და ამ კუთხით ინიციატივის წარმოჩენა, გააქტიურება საკმაოდ დადებითად მოქმედებს. მაისი ჩვენ ვიცით, რომ ეს ესეთი ენერგია ძალიან დადებითად მოქმედებს და დაწყებული ურთიერთობები მაისში ყოველთვის კარგად მიდის. ასევე ბავშვების ენერგია ყოველთვის მაისში დაბადებული, რაღაც განსაკუთრებული ფარულობა აქვს ხოლმე სოციური ძალებისგან. ხოლო თუ ესე გადავხედავთ და ვიტყვით, მაისი არის ის მოსამზადებელი პერიოდი, როცა სამყაროში ენერგია მეტწილად ჰარმონიული, მშვიდი და ესეთი ხდება, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რომ ვიყოთ სრულყოფილები. თანდათანობით ენერგია კიდევ უფრო გაძლიერდება და წინ გველოდება მსუყე. ესე იგი, საკმაოდ კარგი პერიოდი დაიწყო ჩვენთვის, ხო, როგორც ვთქვი, უახლოესი პერიოდი. ჩვენ თუ გავითვალისწინებთ 3 წლის ტენდენციას, ბოლო 3 წლის ტენდენციას, შესაბამისად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პერიოდი ნამდვილად დადებითი შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოსთვის. წინ გვაქვს, რა თქმა უნდა, რთული პერიოდები, რთული თვეები, ამიტომაც უნდა ვეცადოთ მაქსიმალურად ის კოლიდორები, რომელიც დადებითია, გამოვიყენოთ ჩვენთვის, ჩვენი ოჯახის წევრებისთვის, საქმიანობისთვის, ფინანსური კეთილდღეობისთვის და ასე შემდეგ. მე უცნაურ ამბავზე მინდა დღეს გესაუბროთ, ეს არის სიტყვების ძალა. თუმცა ამის ნაწილს შევეხებით, იმიტომ რომ ამ ბოლო პერიოდის მანძილზე დავაკვირდი ესეთ საინტერესო ამბავს, რომელიც ძალიან ძველი თემაა ჩემთვის, მაგრამ რატომღაც განახლდა ჩემს გონებაში და ყურადღება მიიქცია ბოლო მოვლენებმა, როცა ადამიანები ყველაფერს გაცემენ რაღაცის მისაღებად და აუცილებლად უნდა ვთქვათ ამის საშიშროებაზე, თუ რამდენად საშიში შეიძლება იყოს ნათქვამი უბრალოდ სიტყვა ემოციურად გაღიზიანებულ დროს და რამხელა ზემოქმედებას ახდენს ადამიანებზე. აი მაგალითად ავიღოთ ესეთი ამბავი, როცა ბავშვი არის ავად თუნდაც და დედა იძახის, რომ ოღონდ ეს იყოს კარგად და სხვა არაფერი არ არის და აი ამ დროს ასრულდება ეს სურვილი, მაგრამ აუცილებლად სამყარო მოითხოვს იმ გადასახადს, რაც დააწესეს, ხო? შესაბამისად არაფერი აღარ ექნება იმის გარდა, რომ ბავშვი, მაგრამ ბავშვი იქნება ჯანმრთელი. ხო, ნახეთ, ესეთი მიმართულება არასდროს არ არის სწორი. აი ამის ალტერნატივა შეიძლება იყოს და სწორი იქნება, რომ ყველა ის ძალა, რომელიც საშუალებას ექნება, რომ ჩემს შვილს დაეხმაროს გამოჯანმრთელება, ჩვენი წინაპრები, ახლობლები, ძალები, ხო, ანგელოზები თუნდაც, და აი დაეხმარონ და გამოაჯანმრთელონ. ანუ არა ყველაფერი გავცეთ, არა ყველაფერი მოვიზიოთ და შევაწუხოთ, რომ ეს ყველაფერი მოხდეს. ანუ შეცვლოთ. არის ესეთი ამბავი მოსწავლეებში, რომ ეს გამოცდა ჩავაბარო და აღარაფერი აღარ მინდა, ოღონ ეს იყოს.
ხო, აი ამ შემთხვევაში ციგვი ამბავი გვაქვს ჩვენ, რომ ვიღებთ გარკვეულ წარმატებას, მაგრამ შემდეგ მომავალში უკვე აღარ გაჭრის. ერთხელ გაჭრის და შემდეგ ყველაფერს წაგვართვენ. ჩვენ სიტყვებს აქვს მოსწავლეებსაც გაითვალისწინონ ეს რჩევები გამოცდებთან დაკავშირებით. ეს შეიძლება შევამჩნიო ბევრს აქვს ამ წუხარებს და ასევე იგივეს მიმართავთ, ანუ როგორ შევცვალოთ სიტყვების ძალა, სიტყვების ენერგია, როგორ გამოვიყენოთ სწორად. ყველა სასოციო ენერგია, ჩემი ბიოლოგიური ძალები მოტივირდეს ამ კონკრეტულ ეტაპზე, რომ მე გამოცდა ჩავაბარო სწორად. ესეც საკმარისია. ეს არის სწორი ფორმა. კი. იმისა რომ ვისურვოთ. გარკვეული ძალები, ზეციური თუ მიწიერი თუ ასე შემდეგ ამას მნიშვნელობა არ აქვს. შეერთდნენ და დამეხმარონ იმისთვის, რომ მე ეს წინააღმდეგობა, ეს ბარიერი გავარღვიო და ჩავაბარო ეს გამოცდა, ხო? ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანი, დიდი მნიშვნელობა აქვს ამას და სამწუხაროდ მე მინახავს ადამიანები, ვისაც ყველაფერი აქვს დაკარგული იმის გამო, რომ მაგალითად მეუღლის გამო თქვა, რომ ოღონ ეს კაცი იყოს ჩემს გვერდით და სხვა არაფერი არ მინდა და ეს კაცი არის მის გვერდით, ოღონ არაფერი აღარ აქვს ამ ადამიანს წმინდა სათნო და ისეთი, როგორიც აქამდე იყო, არც ფინანსები, არც ჯანმრთელობა, არც არაფერი, არის ადამიან. ამიტომაც დაუკვირდით თქვენს აზრებს და ამ შემთხვევაში ჩვენ ვამბობთ, რომ რას რაში ვცვლით, ყველაფერს რაღაცაში როცა ვცვლით, ეს არის ძალიან დიდი არასერიოზული დამოკიდებული სამყაროში და რატო ჩვენ სამყაროში არ დაგაჯეროთ ვინმემ, რომ რაღაცას უფასოდ ვიღებთ. ყველა ჩვენი ნიჭი, ყველა ჩვენი უნარი, ყველა ჩვენი უფლების ძალა არის ძალიან დიდი შრომა. ჩვენი წინაცხოვრებების აწყოსი თუ ჩვენი საგვარეულოს დამსახურებისა. ამიტომაც მაგალითად ადამიანს, რომელსაც ფინანსურ რესურსებზე აქვს წდომა, რომ მაგალითად გამოიმუშავოს ფული, შეერგოს, მოიპოვოს, სწორად გაანაწილოს და ასე შემდეგ, ეს არის უფლება, ეს არის უნარი და ამას მოპოვება ჭირდება. წარმატებაც მას ასეა, რომ წარმატება ყველას არ აქვს. წარმატებას უნდა მოპოვება, შენარჩუნება, დაცვა, ჯანმრთელობასაც, ნიჭიერებასაც და ყველაფერს რაც გაგვაჩნია, ანუ შემთხვევით უბრალოდ არაფერი არ ხდება. ამიტომაც როცა რაღაცის გამო შენ ცვლი იმ რესურსებს, რომელიც შენ გაგაჩნია, მათ შორის დროსაც, შენ საკუთარ თავს ართმევ იმის შესაძლებლობას, რომ უფრო ძვირფასი რესურსი გადაიფაროს რაღაცა მარტივ მოქმედებაში. ამიტომაც ამ ვალების, მოდეს დავარქოთ, ენერგეტიკული ვალების, ენერგეტიკულ ვალდებულს, ვიზუ, რომ შენ რაღაცა მიიღე და სამაგიეროდ არაფერი არ გაგიცია, ხო? აი ამ ვალების გადასაფარად შემდეგი თვე, მე-6, მე-7 მოდის, ამ პერიოდში ტარდება სპეციალური რიტუალური მოქმედებები და მე აუცილებლად ჩვენს მაყურებელს ამას გავუზიარებ და ასევე ნახეთ რას ვიტყვი, რომ აი ნახეთ, გარდაზოს ადამიანი გარდაიცვლება, ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, როცა მივდივართ ბანუშვიძე ხო ან სამძიმარზე, რომ ვიზიარებ, ხო, ანუ ხდება გადაზიარება იმ წუხარების, რომ რაც უფრო მეტ მასაში, რაც ხალხში გადაზიარდება, უფრო შეუმსუბუქდება ჩვენს უფალს. ეს ისტორია მაშინ მიმართავთ ამ სიტყვას. იცი რა არის, ახუ თუ გინდათ რომ გაიზიაროთ, გაიზიარეთ, მაგრამ უფრო კარგი არის, რომ გისამძიმრებ, ან ღმერთმანათელში გიმყოფოს, ან ისეთ დამამშვიდებელი, გამაძლიერებელი სიტყვები, რომელიც ანუგეშებს, მაგრამ არ ხვდება გადაზიარება. ანუ ესეც გასათვალისწინებელია. ის რომ ვუთხრათ იმ ადამიანს, რომ ვიზიარებთ მის წუხარებას. თქვენთვის თორე მისთვის კარგია. ხო, მივხვდი. ანუ ჩვენთვის, ვინც შეუბრენთ. კი, ამიტომაც მე, რადგანაც რადიო არ დაიდერდოს მსმენელი და მაყურებელი ძალიან მიყვარს ჩემს პატარა გამოცდილებებს, უზრუნველყოფს. თქვენ შეიძლება მე მიდააღნიშნო, რომ მე არ შემიძლია და ვერ მივდივარ. შეიძლება ძალიან მიყვარდეს ადამიანი, მისი ოჯახი, მაგრამ ნუ აი არ შემიძლია და ძალიან ბევრ მომენტში ადამიანები ვერ იგებენ ამ თემას ჩემი მხრიდან, ამბობენ რომ რაღაც ასაკთან ერთად ალბათ უნდა დაძლიო და უნდა შეძლო, მაგრამ ხო არის კატეგორია, ვისაც არ შეუძლია, თუნდაც პანაშვიძე მისულა. არის კატეგორია. რა თქმა უნდა, არის. ამას თავის მიზეზები აქვს, ამას შემდეგში კიდე მოუყვებით და კიდევ ერთი საშიში ფრაზა, რომელსაც ხშირად ამბობენ ხოლმე და ეს ძალიან ცუდად. არ მესმის ეს როგორ გააკეთა. ან არ მესმის ეს როგორ მოხდა. არ ვიცი ეს როგორ დაემართა. ან როცა ვიღაცას განვიხილავთ და ეს როგორ? აი ეს მე ვფიქრობ ესეთ ადამიანს დაუბრუნდება კიდე ზუსტად იგივე სიტუაცია. ზუსტად იგივე სიტუაცია, იგივე, აი მაგალითად
ვერ ვაფრთ, ვერ ხვდები სიგარეტს რატო ეწევი და იწებს მოწევას. დრო გადის და იწევს. ხო, დრო გადის და იწევს. ამიტომაც როცა სამყაროს ვეუბნებით, რომ ჩვენ რაღაც არ ვიცით, როცა ჩვენ ვუფიქსირებთ იმას, რომ რაღაცა ცოდნის მიღება გვინდა და ეს გამოცდილება არ ყოფნის, ან არ გვესმის საკითხი, სამყაროს 90%-ში აი ამ ცუდ გამოცდილებას გვიბრუნებს. ამიტომაც თქვენ სიტყვებს კონტროლი გაუწევთ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია თქვა, კი ვიცი როგორც, მაგრამ მაინც დაუშვებელია, ხო? შეიძლება აი წევლის შემთხვევაში მე ბევრი აგრესიული ადამიანი მინახავს, რომელიც იწევლება. შეიძლება უყარხარ, გულით უყარხარ, შეიძლება ოჯახის წევრიც იყოს, ძალიან ახლობელი ადამიანიც იყოს, მაგრამ აი რაღაცა მომენტში, ასე ვთქვათ, გადაეკეტა და გიმეტებს ყველაფრისთვის, წევლით, ლანძღვით, ის რომ ცუდი გისურვოს. ამ შემთხვევაში ამბობენ ხოლმე, რომ იმ შენ ეს ყველაფერი არ შეგეხება, მას უბრუნდება. თუ როგორ ხდება აი ამ იგივე ჯადოს თემა? ნახეთ, ზუსტად მანდაც ახლა ჩვენ წევასაც მივიდეთ, ოღონ ჯერ ვთქვათ ერთი საინტერესო ამბავი ფულზე, იმიტომ რომ ამას გაეხება. ეს არის ფულის ენერგია, როცა ადამიანი ამბობს, რომ ფული არ მაქვს. საკმარისი ფული არ მაქვს, ესაა. ხო, საკმარისი ფული არ მაქვს, წინათ რომ, იმიტომ რომ შეიძლება ხო 5 თეთრი გაქვს სახში, უკვე ფული გაქვს. ანუ გამოგვიდეთ პირველი დანაშაული ტყულს ამბობთ, მეორე დანაშაული რომ გაქვს და არ ვერ ხედავთ, ანუ არაფასებს. ამიტომაც სწორა, საკმარისი არ მაქვს, ან ეხლა არ შემიძლიანას შემდეგ, მაგრამ ფული არ მაქვს, არა, ფული ყოველთვის გვაქვს, იმდენი და იმაზე მეტი, ვიდრე გვჭირდება. ცოტა, ცოტა ნუ გვაქვს. ხო. რაც შეეხება წყევლას, ემოციურ გაღიზიანებაზე ნათქვამ სიტყვებს, აი მაგალითად იგივე, რომ შენ როგორი უშნო ხარ, ან როგორი დებილი ხარ, ჩემ ხშირად იციან მეგობრებმაც კი შენ არ გესმის ჩემი ტკივილი, ღმერთთან უ გამაგონა უცებ იქვე ვეუბნები ხოლმე. ანუ შენ ვერ ხვდები მე როგორ დღეში, არ მაინტერესებს, იქვე პასუხობ. ის კი არა რომ მე არ მესმის, არ მაინტერესებს ეგ შენი ტკივილები, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, მასაც უნდა რომ გადაგიზიაროთ. ეს არის ენერგოვამპირების ამბავი. აქეთან გამომდინარე, ესეც ბედის ხაზებზე მოქმედებს. შენ არ იცი, რას ნიშნავს, როცა მამაკაცი მიგატოვებს. დრაში მაინტერესებს რას ნიშნავს, ხო? არ მაინტერესებს. ბლოკავთ ამ ენერგიას. ხშირად ეძებენ. რა შეეხება წყევლას? თუ თქვენ ადამიანი გწყევლით, ხო? და გისურვებთ საშინელებებს, რომ ჯამრთელობა ისე გამწარდი როგორც რაღაცა. ანუ თუნდაც მოკვდი. ხო, ხო. ხო არის ახლა ესეთ შემთხვევა, მე ბევრჯერ ყოფილა რომ მსგავს სიტუაციის მომდაზე. ხო, გაბრაზებულზე აქვე მიდა აღნიშნო, რომ შეიძლება ადამიანი გულით არის, არ ვიცი ამას რა ქვია, ანუ გულით ამბობს თუ რაღაცა ზედაპირულად, მაგრამ აი ეს მაგას ნიშნობა არ აქვს, სიტყვა მოქმედებს. სიტყვას აქვს ძალა. გვინდა თუ არ გვინდა აქვს. ხო? ემოციურად გაძლიერებულ სიტყვას და მიმართულს ესე წევლითი კუთხით უფრო დიდი ძალა აქვს. ლოცვის ხო გჯერა, როცა ერთხელ ლოცულობთ, რომ მთელი დღე დაცულები ვიქნებით ერთი წევლაც. იგივეზე მოქმედება არის თანაბარი. ამიტომაც პირველი არის შეწინააღმდეგება. არ იფიქროთ, რომ ვინმე როცა წევლით, უნდა გაერიდოთ. ან თვალებთან დახოჭოთ. აბა რაშობის. ამ დროს არ შეიძლება. ამ დროს ან უკუგება კეთდება პასუხი, ან და პასუხი როგორია? ნახეთ როგორ არის, შეწყვიტე მაინც უნდა უთხრა, ეს დაუშვებელია, ყველაფერი უკან დაგიბრუნდება, რაც შემთთვის გინდოდეს ის დაგმართნოდეს, ან რაღაცა მსგავსი ბლოკირება, თუნდაც უკან არ დაუბრუნდეთ, ხო, შენი ეს სიტყვები ქარმა წაიღოს, არ მოხდეს. ანუ ეს მომღიმარი სახეთ ამ ყოლაფის მიტოვება არ შეიძლება. უკან დაბრუნება ღირს თუ ამბობენ რომ ზოგადად არ ღირს უკან დაბრუნება. აი მაგალითად უკან ვერ დაუბრუნებ, ეს ეუბნები და აჩერებ და უფრო მასთან, მაგალითად თუ დედა წყევლის შულს, შულმა თუ უფრო მიხვედრილია, უნდა უთხრას რომ შეწყვიტე, გაჩერდი, თორემ შენ შეიძლება დაგიბრუნდეს. ან ნახეთ როგორ არის ამ დროს, როცა ეს ემოციური ეს ამბავი ერთობა თისენი ვერ გძნობენ, ისე სწრაფად მოდის და ამ დროს აუცილებელია რაღაც ოდნავ შევარყიოთ მისი ენერგია, რომ გამოცოცხლდეს, გამოფხიზდეს, გამოვიდეს ამ აფექტური მდგომარეობით. თუ ხა ვიღაცა ქუჩაში ბოშები და უცხო ქალები და კაცები გწყევლიან, რა თქმა უნდა იქ სასურველი არის რომ უთხრა, რომ
ვედა ატვედა, ანუ შენი ბოროტება შენსკენ წავიდეს. ანუ ფაქტიურად უკან დაბრუნება ხდება. კი, აუცილებლად სასურველია უკან დაბრუნება, დაბლოკვა ამისი, იმიტომ რომ ნიშნავს იმას, რომ შენ უბრალოდ უნარი არ აქვს, რომ წინააღმდეგობა გაუწიო. ნახე, ხა ყველა ვერ დავდგებით და პინგ-პონგს ვერ ვითამაშებთ, ხო? იმან მაგარი გითხე ჩვენ აქეთან, კიდე უფრო მაგარი უთხარით და იქნება ბალადებით მოცული. არა, ნახეთ როგორ არის. შეიძლება რომ სხვა სიყვარულითაც შევაჩეროთ ეს წყევითი ზემოქმედება. ხონ ამის უნარი უნდა ქონდეს ადამიანს, ვინსაც შინაგანად გაბრაზ და გაგიჟდა. ეხლა უნდა რომ ამ ადამიანს საოცრება ჩაიდინოს იქ და ამ დროს ეუბნება რომ მე შენ მიყვარ ხარ, ეს არ იმოქმედებს. მართლა უნდა გრძნობდეს ამ სიყვარულს და მაშინ იმოქმედებს, რომ ну араушავს. ხო, ცოტა რთული არის. ძალიან რთულია, ძალიან რთულია. ამიტომ დამცავი თილისმები გვჭირდება მაკუთი. კარგით და ყოველს. და რა თილისმებია, იმიტომ რომ მსგავსი. მედიას თვალი ძალიან ძლიერი არის აი ამ კუთხით, რომელიც იცავს ადამიანის ენერგიას და მის ძალას, ხო? ჩვენს რადიომს რომელს აინტერესებს და მსგავსი კითხვა, მაგიტომაც დავსიგუში მოგწერეს და იმედი მაქვს ახლა გვისმენს ვერ და მე ნახავ აუცილებლად მის მოწერილს და მივწერო. კი, მეორე ამბავი. პირველ რიგში აგვისტოში დაბადებულ ბავშვებს არაფრით არ შეიძლება უთხრათ, რომ რაღაც არ აქვთ, რაღაცა მათზე დახარჯეთ, ან ამდენი გააკეთეთ და მათ ეს ვერ აღიქვეს, იმიტომ რომ მათ კარმაზე ძალიან მოქმედებს. ასევე მაისში დაბადებულ ბავშვებს ეს არაფრით არ შეიძლება მათ ფსიქიკაზე პირდაპირ უთქვას. ანუ ის რომ მე ვმუშაობ შენზე ფულხარჯავ და შენ გასწავლით და ასე შემდეგ და შენ ამას ვერ აღიქვა ბავშვური ფსიქიკითაც რომ უთხრა, ეს მასზე მოქმედებს საოცრად. ალბათ ნებისმიერ თვეს დაბადებულს არ უნდა უთხრა, ხო? არა, აი მარტში დაბადებული ან მაგალითად იანვარში უფრო ადვილად გადაიტანს, მაგრამ აი აგვისტო ჩაი ხოს. ხო, ამიტომაც პირველ რიგში ჩაიდებს და იმახსოვრებს. კი. ნახეთ როგორ არის, რომ მეუღლეობა და პარტნიორობა არის ის, რომ კარგი ცოლი მეუღლე ყოველთვის წარმატებული, ასევე კარგი მეუღლის ცოლი ყოველთვის წარმატებულია, ხო? კარგი. კი, ერთმანეთს უწყობენ ხელს. აქაც აუცილებელია, შენ ესეთი ხარ, შენ არაფერი არ გამოგდის, შენ ხო რაღაცა ლოთოშ ფოთო და ასეთი შემდეგ გამონათქვამი რომ რა გიშოვნია და ნუ მე ხა ვერ ჩამოთვლი, იმიტომ რომ პრაქტიკა არა მაქვს ამ კუთხით. ამიტომაც ვიმეორებ, რომ შეძახილმა ხე გაახმოს არ იყოს, თუ თქვენ მართლა გინდათ, რომ თქვენი პარტნიორი ბედნიერი იყოს, არ მიცეთ საკუთარ თავს ისეთ ამის უფლება და არ დააზიანოთ თქვენი პარტნიორი. რაოდენ გაბრაზებულიც და აურა შეღონებულიც არ უნდა იყოთ აი ამ მდგომარეობაში, არავითარ შემთხვევაში არ შეურაცხოთ, არ დააკნინოთ და არ მისცეთ საკუთარ თავს იმის უფლებას, რომ სხვა ადამიანის კარმაში ჩაერიოთ. იმიტომ რომ შეიძლება როცა ვიღაცას ბრალდებას უყენებ, რომ ეს არის ესეთი და ამას ანამტკიცებ, ის მის ენერგიაზე მოქმედებს. და დამიჯერე. საკუთარზე საუბრად, ხო? როგორც ამიტომაც ეს კომპლიმენტები, მის და მიუხედავად, რომ შეიძლება ვიღაცას გადამეტებულად ეჩვენოს, თუ ასე შემდეგ და ადექი დიდებულო, შენ გიოლდება დიდებული საქმეები და გაიღვიძე და წარმატებული დღე გელოდება და ასე შემდეგ, პოზიტივით, ეს არის სასწავლი. ეს არ არის ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა. ბუნებრივი ადამიანის მდგომარეობა არა ინტელექტუალური, არის ბოროტება. შეურაცხყოფა, თავდაცვა, მონადირეობა, პირველ ყოფილი უნარები. განვითარებული ადამიანის უნარები არის სხვა ჩეულებებზე. მსგავსი მიდგომა ეხლა რაზეც ვისაუბრეთ. ამიტომაც თუ შენ თუმცა ალბათ უნდა ვისწავლოთ ხო ეკოლოგია. ეს სასწავლე ეს არ არის ბუნებრივი, ეს არის სასწავლე. და თან და თანობით აი ამ მდგომარეობას ვეჩვევით. ვეჩვევით, სწავლობთ და ნორმალური მდგომარეობა ხდება. ესე არ არის რომ ერთ თვეში უცებ ჩვენ პოზიტიურები გავხდებით. ჩვენ თუ ასეთ ფილად მიუმართავ ჩვენს პარტნიორს, ალბათ მისი მხრიდანაც უნდა იყოს ხო მსგავსი დამოკიდებულება, იმიტომ რომ შეიძლება მე და დაიღალო, შეიძლება ისწავლო კიდეც, აკეთო კიდეც ყოველდღურად და მსგავსი სიტყვებით მიმართო. შეძახილმა ხე გაახმო, ხო? იგივე არის, შეძახილმა ხე გაახარაო. აქედან გამომდინარე, თანდათანობით ნახეთ, მას ენერგია აკლია, მას ჭირდება დადებითი ენერგიები და ეს არ არის მხოლოდ ის, რომ უცი-ფუცი რა კარგი ხარ, ანუ ის რაც მას ჭირდება, ის რაც მას აკლია, ის რაც მას გააძლიერებს, კომუნიკაციის სწორი ფორმა. ხო, რა თქმა უნდა, ეხა ადეკვატურობისკენ ჩვენ ვისწრაფვით და ისე
იმას არ ნიშნავს, რომ ყოველდღიურად იმის და მიუხედავად რაც არ უნდა დაეშავებინა, რომ ესეთი იყოს მდგომარეობა, ან თუ ცუდ რამეს აკეთებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ კარგით უნდა უპასუხოთ, მაგრამ ადეკვატური ჩვეული დღის დაწყება, განსაკუთრებით დილა, განსაკუთრებით საღამო, როცა ვიცინებთ, ეს აუცილებლად რიტუალური წესით უნდა შემოვიღოთ, რომ უნდა იყოს წარმატებაზე, სინდიდრეზე, კეთილდღეობაზე, ჯანმრთელობაზე, მოწოდებებით, ლოცვებით, ფიქრებით, ენერგიით. საკუთრულია ეს ყველაფერი. კი, მაგრამ დრო ჭირდება ალბათ ამ ყველაფერს. თუ ამას ვერ ახერხებთ, ამიტომაც შეგიძლიათ შემახსენებლები გააკეთოთ სახლში. შემახსენებლები არის ისეთი ნივთები, რომელიც გახსენებს კონკრეტულ ამბოს. აი მაგალითად, ჩვენ ხო ჩამგვაქ ხოლმე რაღაც უცხოეთთან მაცივარზე მისაკრავი რაღაცები, გვახსენებს, რომ აქ ვიღავით. ხო, ეს შეგიძლიათ მაცივარზე გააკეთოთ, რომ მე ბედნიერი ვარ. გასანამ გამოახერხეთ. და ყოველ დღე ძალოვნებურად შეხედავ. ყოველ დილას. შეხედავ. სააბაზანოში შეგვიძლია დავწეროთ რაღაცა კიდე ერთი ფორმულა. მაგალითად, მე საკუთარი თავი მიყვარს. ავტომობილს ჩავშდებით და ვიტყვით, რომ მე სულ წარმატებულ გზებზე დავდივარ და ამას ხო შემახსენებულია ხელზე დავიწერთ. ხო, ამას მნიშვნელობა არ აქვს. შეიძლება ეს სიმბოლური ხასიათის იყოს, შეიძლება ეს ნიშნების სახით იყოს. ყოველ შემთხვევაში, ჩვენ თუ რაც უფრო მეტი შემახსენებელი გვექნება ირგვლივ და თანთანობით როგორც ბავშვი სწავლობს არითმეტიკას მარტივს, ისე ვისწავლით, რომ ესე უნდა გავაკეთოთ, ესე მოხდება. ამიტომ ადრე თუ გვიანი, იმიტომ რომ თავიდანვე ალბათ გაიშენ კიდევ რა ენერგეტიკით იტყვი ხო ამ ყველაფერს და რა ენერგეტიკით წაიკითხავ, ამოიკითხავ, მიმართავ სხვას, ანუ მარტო ესე სიტყვებით, რომ ეხლა დღეს ბედნიერი დღე მექნება, მარტო ესეც საკმარისია? თუ უნდა გრძნობდე ამ ყველაფერს? მოტორიკაში უნდა გადავიდეს, მაგრამ ნახეთ, ყველას ვერ გავაპატიოსნებთ და ვერ გავაკეთილშობილებთ, მაგრამ ვინცაც ამას შეძლებს, ძალიან კარგი იქნება მასთვის. მეც ეს ყველაფერი ვისწავლე, როგორც ვასწავლე სხვას, ხო? თანდათანობით ეს ყველაფერი ჩემს პრაქტიკაში იმუშაო, როგორც მიხვდე. თავარი აქ არის სურვილი, მონდომება და მიზანი. შენ თუ გაქვს მიზანი, რომ საკუთარი თავის უკეთესი ვერსია იყო, თუ გინდა რომ მართლა ბედნიერი იყო, თუ გინდა რომ ყველაფერი შენს ურგლებ ჰარმონიაში იყო, მაშინ გააკეთებ. თუ არ გინდა და ესეთი წყობა მოგწონს, რომ აი სადღაც რაღაც რო ურევს, ესეც კარგია, აბარა ცხოვრება და რა სვიზა. ნუ თუ ეგუები თავისთავად, მეც ვერც მიიღებ. ხო, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა, მაგრამ დამიჯერეთ გარანტიას ვიძლები, რომ 9 თვის მანძილზე აი ამ ყველაფრის შესრულება ცხოვრებას ცვლის საოცრად, პირდაპირ და მნიშვნელოვნად. ნახეთ, მეც კი შეიძლება დავიწუწუნო, რო რაღაცა ისე არ არის როგორც, მაგრამ იქვე მახსენდება, რომ ეხა არა, გასკვი არ არის. ხო, არის. ეს არის სიტყვების ზემოქმედება ადამიანებისთვის. ნახეთ, მე ვარ ეზოტერიკოსი, მე ვიცი ტექნიკები, როგორ შევცვალო გარკვეული სიტუაციური წყობა, ისე როგორც საჭიროა, რომ შეიცვალოს, ხო, როგორც უფრო საჭირო თვლი. მაგრამ თუ საკუთარ ვერბალიკას, გონებას, ცნობიერებას, აზრებს, მოქნილობას შენ სწორად მართავ, სწორად შეგელე ეს ყველაფერი მიმართო, საკუთარ თავში იმხელა ძალას გრძნობ, რომ ჩვენ ვართ სოციუმის წევრი, ხო, მარტო ხარ ცხოვრობ ძველი ჯადოქრებივი ტყის უკანა გაღმა ნაპირზე, ქოხში ცხოვრობ, ქალაქებში ცხოვრობთ, ცივილიზაციაში ყველა ერთად რო ერთმანეთი დავიცვათ, გავაძლიეროთ, გინდა რომ რაღაცა ბარი გახსნა, რომ ის სოციუმი შემოვიდეს, ვინც იქ ცხოვრობს, ხო, ხსნის ალუნს, იმიტომ რომ ის სოციუმში გინდა რომ შემოდეს. ანუ ჩვენ მივხვდეთ იმას, რომ თუ ჩვენ ერთმანეთთან სწორი ურთიერთობა, კომუნიკაცია არ გვექნება, არაფერი არ იქნება. ამიტომაც ძალიან ვუფთლდებით ერთმანეთს და ვაფასებთ, რომ შენ მე მჭირდები. ნახეთ, რადიო არ დაიდარდოს მსმენელი, რომ არ ყავდეს, ხო არ იქნებოდა. ხო, არც თქვენ იქნებოდით, არც მე. არც მე ვიქნებოდი. ხო, შესაბამისად, ეს ხალხი რამდენი. ჩვენ, ანუ ერთმანეთი ყოველს გვჭირდება. ყოველს გვჭირდება. ყოველს გვჭირდება ერთმანეთი და ეს საჭიროება არის გადაჯაჭული. მე ვაძლევ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანს, ისინი მაძლევენ თავიან სიყვარულს, ენერგიას, დადებით ძალას. ანუ ფაქტობრივად გაცვლა ხდება დადებითი ენერგიის. კი ბატონო. და კიდევ ერთი კითხვა, რომელიც გუშინ გამომიგზავნეს Facebook-ზე, ეთერში როცა ვიყავი, ცოტა გადახვევა ალბათ თემიდან, მაგრამ ერთ-ერთმა ემიგრანტმა მომწერა, რომელიც სადღაც ერთი წელია უკვე საზღვარგარეთ იმყოფება და მას ახსოვს, რომ ერთ-ერთ ჩვენს გადაცემაში ჩვენ აღვნიშნეთ რაღაცა ერთგვარი რიტუალი იმასთან დაკავშირებით, თუ
როგორ წარმართოს თავისი ცხოვრება იმ ქალაქში, სადაც იმყოფება, რომ ის იყოს წარმატებული. და რა შეგვიძლია რომ მას ურჩიოთ. ანუ ერთი წელია ჩასულია, მაგრამ აქვს რაღაც გარკვეული პრობლემები და ფინანსური კუთხით? ფინანსების გამო არის წასული და კი, ძირითადად იქ ფინანსებზეა საუბარი და აინტერესებს რაღაცა გაკვრით უყურა ჩვენს ერთ-ერთ გადაცემას, სადაც იყო საუბარი აი ქალაქთან მიმართებაში, სადაც გინდა რომ დაფუძვდე და იმ ქალაქიდან წარმატება და ფინანსები მიიღო. თუ შეგვიძლია რაღაც გარკვეული კითხვა არის, რომ მოდით ესეთ რაღაცას ვასწავლი ჯერ ყველაზე საწყის, რომ პირველ რიგში ამ პერიოდის მანძილზე საფულეში გადათვლის ენერგია ფულს, გაასუფთავებს, ჩააწყობს თავიდან ხელახალი ჩალაგებით, ეს პირველ რიგში მის ფინანსურ კეთილდღეობას გააძლიერებს. საფულეში ჩაიდოს სამი მინერალი, ეს არის მთის ბროლი, ციტრინი და ნეფრიტი. რუბიზოიდი თუ იქნება, შეიძლება მარტო რუბიზოიდიც ჩავიდეთ საფულეში, იმის რომ ფინანსური ენერგია მოვიზიდოთ. პატარა მაგნიტი შეიძლება რომ საფულეში იყოს, მაცივარს აი ეს რაღაცებს რომ ვაკრავთ იმას რაც აქვს უკან, ეს მაგნიტი საკმაოდ კარგია. სხვათვის ჩემ საფულეს მოყვება ეს მაგნიტი და ყველაფერს იკრავს ხოლმე და კარგია. ძალიან კარგია კი. მაგნიტი ძალიან საინტერესო რომ აქვს. დავამზადოთ ფინანსური კუპიურა ჩვენი ენერგიის მიხედვით, ხო? ჩვენ შეგვიძლია გავამზადოთ, ჩვენ ვასწავლეთ უკვე შეიძლება სხვა ეთერს შეხედონ. ფინანსური კუპიურა გავამზადონ. და შესაბამისად ფინანსური დამუხტული კუპიურა ჩადოს. ეს არის პირველი ამბავი. შემდეგ უკვე ჩვენ რამოდენიმე რიტუალები ვასწავლეთ, ამიტომაც გადახედეთ ფეხსაცმელზე. რომ რაღაცა ყვავილი ქოთნით შეგვიძლია შუაგულ ცენტრში, ქალაქის ცენტრში დადოს, ხო, დატოვოს. სადაც არის იმ ქალაქის მთავარ ცენტრში, თხოვოს იმ მიწას, რომ მიიღოს ამ მიწამ, მიიღოს და კეთილდღეობა მიანიჭოს მას და შეგვიძლია რომ ქალაქის ცენტრში წავიდეს. შემდეგ ლაივში, ჩვენ შემდეგ ჩართვაში სპეციალურად ვისაუბროთ ფინანსურ კეთილდღეობაზე. რა შეეხება იმ გარკვეულ თილისმებს, რომელსაც თქვენ კითხულობთ ხოლმე ჩვენი გადაცემის განმავლობაში, მე მინდა დაგაკვალიანოთ და გითხრათ რომ შეგიძლიათ Facebook გვერდზე 100 პიროზას მიწეროთ და ამომწურავ პასუხს მიიღებთ და აქვე საკონტაქტო ტელეფონის ნომერსაც გეტყვით 577 12 77. და ჩვენს გადაცემას ვაგრძელებთ იმით, რომ ახლა უკვე შეგიძლია დასვათ კონკრეტული კითხვა, რაც თქვა მოგწერეთ დაბადების სრული თარიღი, სახელი და გვარი, ერთი კითხვა რომელიმე კონკრეტულ საკითხზე და მიიღებთ ამომწურავ პასუხს. და მოდით ამოვიკითხოთ ახლა რიგით პირველი მოკლე ტექსტური შეტყობინება. დავაკოპიროთ. მე ვესალმებით კიდევ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. ა 20 ნოემბერი 20 ნოემბერი 1976 წელი. ელზა მომავალი ზოგადად და ფინანსებიო, დიდი მადლობა. მომავალი ზოგადად და ფინანსების თემა ინტერესებს, დიახ. ნახეთ როგორი ამბავი მოგჩვენებთ, რომ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ზოგადად შემდეგი ორი წელი მას სამყარო უწყობს გამოცდას, რომ საკუთარი თავი დაამტკიცოს. იმის და მიუხედავად, რომ დიდი ენერგია აქვს, დიდი ძალა აქვს, გარკვეული სირთულებია წარმატების შესანარჩუნებლად. ვერ ახერხებს ის წარმატება გაამყაროს, მიღწევები შეინარჩუნოს, რაც მის ცხოვრებაში დგება. ამიტომაც ეს მიმართულება გვაქვს გამოსასწორებელი, გარკვეული დამჯერი წარმატებისა, ამ ადამიანს აუცილებლად ჭირდება. ფინანსური კუთხით შემდეგი ორი წელი არის ძალიან ცვალებადი, არაერთგვაროვანი, თუმცა მოქმედი, შეიძლება ითქვას წარმატებული ამბები იქნება, თუმცა არის ამბები, როცა განუსაზღვრელი
ხარჯები შეიძლება კონდეს. აა ცაკო გთხოვ წაიკითხე 13 1986 წელი ირინა ჯამრთელობა და ფინანსები აინტერესებს. პირველ რიგში ყურადღება მისაქცევი, რაც ამ შემთხვევაში შეიძლება რომ იყოს, ეს არის მისი ოჯახური მდგომარეობა და ოჯახის მდგომარეობა. ჯანმრთელობის კუთხით ჩვენ აქ გვაქვს არამყარი იმუნური ჯანმრთელობის სისტემა, სადაც საგვარეულო პრობლემები ან ქრონიკული ამბებმა შეიძლება თავი იჩინონ, მაგრამ ზოგადად დაბადების თარიღი წარმატებულად ითვლება და მას აქვს რესურსი, უნარი იმისა, რომ ყველა პრობლემა დაძლიოს და მიაღწიოს ძალას. ეს წელიწადი და შემდეგი წელი, ანუ შემდეგი ორი წლის მანძილზე საკმაოდ დადებითი, პოზიტიური და კარგი აქვს, ამიტომაც შეიძლება ნურაფრის ყველაფერს მიაღწევს. მოგესალმებით. 1969 წელი 23:09 ლელა ქვია ამ ადამიანს და ჯანმრთელობა აინტერესებს. აქ პირველ რიგში ჩვენ გვაქვს ფსიქოემოციური მდგომარეობა, ჰორმონალური კუთხისაც აუცილებელია თვალყურის, ასე ვთქვათ, მიქცევა და ზოგადი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ არის, ასე ვთქვათ, მოდის დავარქვათ ჰარმონიული, გარკვეული პრობლემები სიტუაციური თავს იჩენს, ამიტომაც მას რიგითად ჭირდება საკუთარი თავის მართვა. პრობლემები მოდის წინაპართა ხიდან, ანუ საგვარეულო ენერგიიდან და ეს ენერგია მას ხელს უშლის და შინაგანად ჭამს. შინაგანი შიშები, პრობლემები, დაბრკოლებები, წყენები აქვს გასაშვები ამ ადამიანს და ეს მის ჯანმრთელობის პრობლემას შეამცირებს. გამარჯობა, ძალიან გთხოვ წაიკითხეთ, დაბადებული ვარ 1975 წლის 29 ნოემბერს, ვარ 46 წლის, სახელმწიფოს გარველოდები ბინას და მაინტერესებს ბინას დაახლოებით რა პერიოდის განმავლობაში მივიღებ. მადლობა ძალიან დიდიო. დაახლოებით 3 წელში. 3 წელში. 1980 პირველი ივლისი. 80 პირველი ივლისი. პირველი ივლისი? კი, ჯანმრთელობა და ზოგადი აინტერესებს. ჯანმრთელობით ძვალსახსროვანი სისტემა. მყარი ადგილები, გადამაადგილებელი სისტემას მოაქცევთ ყურადღება, მომნელებელი კუჭნაწყავის ამბებიც, ჯანმრთელობა და რა? და ზოგადიო. ზოგადი პერიოდი მისთვის დადებითია, ძალას იკრებს და წარმატების ძალები ეხსნება, ამიტომაც ყველა დასახულ მიზანს შემდეგი წლების მანძილზე მარტივად მიაღწევს. ენერგია დადებითია, უბრალოდ იმ ისწრე უნდა გაარღვიოს, რომელიც მის ირგვლივ შეიკრა და შეიქმნა. და აქვე მსმენელი არის სატელეფონო ხაზზე, მოდით მოვიპატიჟოთ. საღამშოდობის. საღამშოდობის. მოგესალმებით, დიდი სიყვარულით და ძალიან მიყვარხართ ყველა. ყველა მსმენელი აბსოლუტურად განურჩევლად ერისა და სქესისა და აბრუნდებარეობის. და მე მაქვს შეკითხვა ასეთი. მაინტერესებს ჩემი პატარა ბიზნესი, მაქვს ლოგოგინების კრემ შონსადი ბუსტეებში ჭირია.
მოხდია და როგორ წავა ჩემი საქმე სათაშორის სინქსა იყო გამოხდილი აღარა და კიდევ ერთი რამ მაინტერესებს ჩემი საკუთრება ნასყიდობით სადაოთხთიან ზოგიერთი ასე თქვათ აი ვისაც უნდა რომ თავისი რაღაც შეივსოს და არზა საკუთრება ჩემია ნასყიდობით და როგორ დამთავრდება ეს მითხარი თქვენი დაბადების თარიღი 1960 წლის 10 ოქტომბერი თ ძალიან კი 10 მეათე თქვენ დედმამიშვილი თუ ყავთ უკაცრავად კი მაგრამ ყველაფერი ჩემზეა ერთი საერთოდ კარ ეს ისე უბრალოდ კითხვა მაინტერესებდა კარმო და დედმა 10 მეათე ხო კი 10 მეათე 60 წლის და ერთ უნდა ისეთ ნაირად რომ მაინცა მაინც არაფერი მემკვიდრეობით წინაპრებისგანაც უკვე იცოდა რომ არაფერი დარჩებოდა და მაინც თუნაობს მადლობთ გასაგებია კარგი როგორც ხდება ხოლმე მოკლედ აა გაუჭirdება ამ ადამიანს რომ თავის დასახულ მიზანს მიაღწიოს ძალიან ესე თქვათ მარტივად. და რატო რა არის მიზეზი ანუ დაბადების თარიღში საგვარეულო კუთხით არის ესეთი პრობლემები, ეს არ არის პირველი დანაკარგები ოჯახში და მსგავსი ამბები, რომელიც ეს ერთულდება ხოლმე სისტემატიურად მსგავსი დაბრკოლებები მათ საგვარეულოში ხდება. სამწუხაროდ სასხარულოა დედმამიშვილები ერთმანეთის კარმას ინაწილებენ და ერთმანეთის შეცდომებზე პასუხს აგებენ, მიდრიკლები არიან გარკვეული ამბებისგან და შესაბამისად მე ვურჩევთ მათ, რომ ძალიან არ გაუძალიან ეს, რომ ნერვების, ემოციების და ბევრი რაღაცის ფასად არ დაიჯინეს ეს ამბები. ანუ ფაქტიურად უნდა გაწმენდა მოხდეს ამ ადამიანს და საგვარეულოდან მოდის. კი ბატონო, და რაც შეეხება მის პროფესიას, ანუ სამკურნალო და მაზები, რომელიც ალბათ შეულის განსახლებად იქნება კარგი. ხო, შესაბამისად ამაში წარმატება შეიძლება და ვინახოთ და აუცილებლად იქნება. შესაძლებელია კავშირი უცხოეთთან, სავარაუდოდ გერმანიასთან და შეიძლება ეს კონტაქტები უკვე არსებობს მის ცხოვრებაში, რომელიც წარმატებას მიუტანს ამ მიმართულებით. მას აქვს ენერგეტიკული ვალდებულებები დაბადების თარიღში, მოდეს და ვარქოთ ენერგეტიკული ვალები, რომელიც ჯერ გადასახდელია, რომ შემდეგ უკვე ეს თქვათ ქონებრივი დავები მოწესრიგდეს. ასე რომ წარმატებას გისურვებ და ჯერჯერობით ეს საგვარეულო პრობლემა არის მოსაგვარებელი, როგორც ჯერჯერობით შემდეგი 2 წლის მანძილზე ალბათ მინიმუმ ეს დავა არ მოგვარდება. და მორიგი რადიო მსმენელი, საღამო მშვიდობის. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობათ, პირდაპირ ეთერში ვართ. ძალიან კარგი, ძალიან სასიამოვნო. მე მინდა ცოტა რაღაცა შეკითხა. მე თუ დავკორწინდები. თქვენი დაბადების თარიღი? 1957 10 ივლისი მეორე დღე. მე7 ანუ. დიახ. სახელი? ვასიკო. რამდენი წელი ხართ ახლა? 64. მადლობა. დიდი მადლობა, ნახვამდის. აბა ნახოთ დაქორწინდება თუ არა. ბატონი. კი ბატონო, აქვს შესაძლებლობა დაქორწინების და დაოჯახებისა. კონკრეტულად უკვე შეიძლება ადამიანი იყოს, ესე ვთქვათ, მის ირგვლივ, რომელიც ტრიალებს და შესაძლებამისად შეიძლება კონდეს უკვე გარკვეული საწყისები. ყოველ შემთხვევაში, ბატონო ვასილ ვასიკო, შემდეგი 2 წლის მანძილზე ეს პოტენციალი, ეს უნარი დაოჯახებისა, ოჯახის კეთილდღეობისა შექმნისთვის ნარჩუნდება და არსებობს, ანუ წინ გვაქვს წელი 2 წელი. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. გამარჯობა, გთხოვთ წაიკითხოთ 20 მაისი. ანუ პარასკევს არის დაბადების დღე. 1978 წელი, სოფიკო 78 სოფიკო ჯაბაშვილი, ცხოვრობ იტალიაში, მაინტერესებს ფინანსები და ზოგადი.
ფინანსური კუთხით დავიწყოთ პირველ რიგში. ეს არის პრობლემატური პერიოდი. ჯერ ენერგია არის არეული, საჭიროებს დაწყობას, მოწესრიგებას და შესაბამისად ჯერ მოყვება ის სირთულეები, რომელიც გამოსასწორებელი. შემდეგი წლების მანძილზე ეს ამბები მეტწილად მოწესრიგდება და მოგვარდება. რაც შეეხება ზოგადი მიმართულებით, ჩვენ გვაქვს ახლა პერიოდი, როცა თქვენს ირგვლივ სიტუაცია მყარდება, გარკვეულ ფორმას იღებს და მიდის სწორი გზებით. ამიტომაც შემდეგი წელი თქვენი ცხოვრება იქნება სრულიად სხვაგვარი, სხვანაირი, სხვა ფერებით იქნება სავსე და მეტი წილია იმისა, რომ წარმატებას მიაღწიოთ და თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალოთ. დაბადების თარიღი პოზიტიური გახთ, უბრალოდ გჭირდებათ თქვენი ემოციების, შეგრძნებების მართვა და ძალის მართვა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რესურსები გახთ, რომელიც ჯერ კიდევ არ არის გამოყენებული ისე, როგორც ეს იქნებოდა საჭირო და სწორი. 17-11 1985 მოგესალმებით. ბედი უიღბლობა მაინტერესებსო, დიდი მადლობაო ნინი. ახლა უკვე რამოდენიმეს ჩვენი ვაიბერ ნომრიდან ამოვიკითხე, მეტო ძალიან ბევრი SMS იგზავნება, შემდეგ Facebook გვერდსაც შეგვიძლია დაუბრუნდეთ და ნელ-ნელა უკვე დასრულდება კიდეს დღევანდელი ჩვენი გადაცემა, თუმცა ყოველ ოთხშაბათ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ აქტიურად და მიიღებთ სამომწოროებს. ნინის ბედის პრობლემები დაბადების თარიღში არ უფიქსირდება. თუ მას ესეთი პრობლემები აქვს ეხლა, ესე იგი გარკვეული ჩარევა არის ენერგეტიკული მასზე და ეს ჩარევა ხელოვნურად არის გაკეთებული, შეიძლება იყოს მაგიური ზემოქმედება, შეიძლება იყოს ბედის წერის გადაწაღება, ესე ვთქვათ, მოპარვა მისი სამეგობროდან ან ყოფილი პარტნიორისგან. ისეთ რაღაცები ძალიან ხშირი, ამაზე მე აუცილებლად ვისაუბროთ. ყოველ შემთხვევაში მისი ბედის წერა შემდეგი ერთი წელი, წელიწადნახევრის შემდეგ აუცილებლად უნდა გამოჩნდეს. ყველაფერი, რაც აქამდე იყო ან ეხლა ხდება თქვენ ცხოვრებაში, არ არის ის, რაც უნდა იყოს. შეიცვლება ყველაფერი. და ეს ახალი ერთი წლის შემდეგ დაიწყება. კიდე ამ ცვლილებებს ხელს მოშეუშლით, გაუშვით ის, რაც არის, ემოციები, შეგრძნებები, ფიქრები, განცდები, ტკივილები, ჩააბარეთ წარსულს. წელიწადნახევრის განმავლობაში შემდეგი პერიოდის მანძილზე უკვე თქვენი ბედის წერა, ანუ პარტნიორული სასხოვებრივი ურთიერთობები სხვა მხარეს გადავა და შესაბამისად იხსნება ის გზა, რომელთაც ამ ყველაფერს მიაღწევთ. თუმცა ვიმეორებ, რომ მას თვითონ დაბადების თარიღში ბედის წერის პრობლემები არ აქვს. და ერთ წელს თუ აქვს, ესე იგი რაღაცა უფრო დიდი პრობლემაა, ვიდრე მხოლოდ ბედის წერა. მსმენელი გვიკავშირდება, მე ესე იგი მოწადინებული ვარ ძალიან ყოველი გადაცემის დროს, რაშება ბევრი მსმენელი მოვასწროთ, გავცეთ პასუხი სამომშვიდობის. გამარჯობათ, რამდენს გირეკავთ, რომ იცოდეთ ამ მოვასწრო. 1964 დიახ, 07-07 მაია და მეორე 1960 10-08 ამირანი. აბა როგორ შეიძლება 10-08 18-08. თქვენ გაინტერესებთ პარტნიორობა, ხო, ამერიკა? დიახ, დიახ, დიახ. შეერთება. დიახ. კარგით, მადლობა. მეც დიდი მადლობა. ნახვამდის. წარმატებებს გისურვებთ. ცითრა არის, რომ 18-08. რადიოს ცოტათი მახელებს, რომ სუსიმართლეები ვილაპარაკ. შედით 15. ესე იგი 25. კარგით. ხო, მაიას და ამირანს აქვს ჰარმონიული კავშირი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დაფასება, მეგობრობა, კარგი ერთმანეთის მიმართ დამოკიდებულება, სწორი აღქმა და ის, რაც საჭიროა. თუ ეს ადამიანი ჩვენ გვეკითხება პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, ეს არ არის ის ურთიერთობა, რომელიც პარტნიორული ურთიერთობების კონტექსტში განიხილება ხოლმე. ანუ თუ ესე ავიღებთ ქულებით, სადღაც
7 6 ნახევარს უწერთ ხოლმე ესეთ ურთიერთობას, თუმცა ესეთი ურთიერთობები გამართლებულია, იმიტომ რომ თუ პატივისცემა ურთიერთგაგება სწორი დამოკიდებულება ერთმანეთის მიმართ არსებობს, მაშინ ყველაფერი გამოვა. ეს ქიმიური პროცესი რაც საჭიროა, ეს შეიძლება მერე თანთანობით ეს თქვა შემოემატოს, დამატდეს და ამაზე ადამიანებმა იმუშაონ. ყოველ შემთხვევაში თქვენ შორის არის ხელი შემშლელი ენერგია, რომელიც გიშლით და გიშლიდეთ აქამდე და ეს მოსაწესრიგებელი და მოსაგვარებელი იქნება. მთავარია მეგობრობა, კარგი ურთიერთობა, ერთმანეთს მართ კარგი დამოკიდებულება. თავად შეუძლიათ ეს მოაგვარონ თუ ისეთ პრობლემაზეა საუბარი, რომ თქვა იგივე პროფესიონალი სპეციალისტის. აა თვითონაც. აა მეგობრობა მთავარია არ აგვერიოს უფრო ღრმა გრძნობებში. ხშირია ეს. ამიტომაც ამირან და მაია საკმაოდ კარგი ურთიერთობა გაქვთ, უბრალოდ თუ ყველაფერი შეთანხმებით და სწორად წავაკი, თუ უკვე წინააღმდეგობები არსებობს, ეს წინააღმდეგობები დიდად ფეხს არ იძურის. Тако ჩემი წაიკითხე რა, ესე იგი სასწავლად იწყება ხოლმე SMS-ები, მინდა რომ ყველა SMS-ი ამოვიკითხოთ. თან არის, არ ვიცი, 1000 რაღაცა საერთო ჯამში. 8 იანვარი 8 იანვარი 2001 წელი და ზოგადად აინტერესებს ადამიანს. ძალიან კარგი დაბადების თარიღი აქვს, ახლა პერიოდი აქვს იდეალური, ეს შანსები უნდა გამოიყენოს, არ უნდა გაჩერდეს, უნდა მიაღწიოს მაქსიმალურს, მაქსიმალური უნდა შეძლოს, რომ მომავალში ყველაფერი გაუმარტივდეს. იდეალური დაბადების თარიღი გაქვთ, ძალა გაქვთ სულიერებისკენ, არის ინტუიცია კარგ მდგომარეობაში, განსხვავებული ენერგიის პატრონი ხართ, ამიტომაც დაამტკიცეთ, რომ ყველაფერი შეგიძლიათ და შეძლებთ. თუ ახლა გამოიყენებთ ამ პერიოდს. დღეს ასე თუ ისე რომ უკვირდები, ანუ ცოტა ისეთ პოზიტიური პასუხები გვაქვს ხო რაღაცა ძირითადად. ესე ემთხვევა. კარგია. და აშკარად იგრძნობა ის, რომ პოზიტიური პერიოდი იწყება, ხო? კი, კი. აი, კიდევ ორი SMS-ს ამოვიკითხო და დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. თაკო მიწის ნაკვეთზე მაქვს დავა, მეუღლე გარდამეცვალა, მემკვიდრეობა სანამ გავაკეთებდე, მისმა და მიწის ნაკვეთი გაიფორმა. არის სადაო, მეზობლები მემოწმება და მაინტერესებს, მოკლედ როგორ განვითარდება მოვლენები, ალბათ დაბადება 1957 წელი 14 აგვისტო. Но ესეც ისეთი დავაა, რომელსაც გარკვეული დრო ჭირდება. წლები დაჭერდება. იცით რა არის, რომ გარდა იმისა, რომ ეს დავა არის, ზოგადად ჩაკეტილ წრეში ხართ მოქცეული, საიდანაც ვერ პოულობთ გამოსავალს და თითქოს როგორც იყო ერთ წრეში ეს აქტიურად დარბის, ისე მოძრაობთ ხოლმე. სხვა გამოსავლებს მიადგეთ, სხვა უნარების შესაძლებლები იპოვეთ, ერთ მიმართულებით სულ მოძრაობთ, კედელს ეჯახებით და შემდეგ თქვენთანაც ხიზიანდებით და პრობლემებია. შეიძლება პირდაპირ მოლაპარაკება ჯობია, შეიძლება რაღაც სხვა ძალები უკეთესი იქნებოდა, რომ აქ ჩაგვერთო. ხოლო შემთხვევაში შემდეგი ორი წლის მანძილზე ეს დავა არ მოწესრიგდება, თუ ასეთი წესით და ამგვარად გააგრძელებს, როგორც აქამდე აკეთებდა. შესაძლებელია ყველაფერი. მიდგომებია. მიდგომები. 1991 8 ივლისი. 1991 8 ივლისი. ზოგადი და ფინანსები აინტერესებს, თამოქვია, თუ არ ვწდები. ფაიბერიდანაც ამოვიკითხეთ. რა გკითხეს? ფინანსები აინტერესებდა, თამო ერქვა, თუ არ ვწდები და ზოგადი. მე შეგახსენებთ, შეუძლებელია ყველა SMS-ს ამოკითხვა, მეგობრებო, ასე რომ შემდეგ 4 შაბათს საოცრად შემოგვიერთდით, ყოველ 4 შაბათს არ დაიდარდო, წარმოგიდგენთ ჩვენს გადაცემას გზაჯვარედინი.
და რადიკალური ცვლილებების პერიოდი აქვს ამ ადამიანს და ფინანსებით და სხვა რაღაცებით შეუძლია რომ კარგად შეცვალოს. ამიტომაც ეხლა მხოლოდ მასზეა დამოკიდებული სიტუაციას როგორ აღიქვას, პერსპექტივებს როგორ ხედავს და როგორ შეცვლის იმ სიტუაციებს, რაც მის ირგვლივ შეიქმნა. ბატონო, პერიოდი არც დადებითი, არც უარყოფითი. ცვლილების ენერგიები არის აქვს. კიდევ ერთი და დავასრულოთ. 86 წელი, 16 აპრილი. 1986 წელი, 16 აპრილი. ზოგადი და ფინანსები აი. რთული დაბადების თარიღია. ძალიან. ანტრანული ემოციური ოჯახური გამოცდილებები შეიძლება აქ ჩვენ გქონდეს. ფინანსები იქნება თუ ის ტრავმა მოყვება, ну ეხლა არა, ეს დაბადების თარიღი უჭირს ხოლმე გარკვეული რესურსების შენარჩუნება მისი მართვა და ხშირად ისეთი ამბები ხდება მის ცხოვრებაში, რომ შეიძლება დაგროვილი ფინანსები უცებ რაღაცაში დაჭირდეს, ან მეგობარს, ან მას, ან ოჯახს და ასე შემდეგ და ვერ ინარჩუნებს ხოლმე. ხო, მოდით ესე ვთქვათ, რომ შემდეგი პერიოდი დადებითი არის ფინანსური კუთხით და ამ თვალსაზრისით უბრალოდ ამ ადამიანს მაქსიმალურად ჭირდება კონცენტრირდეს აი ამ მიმართულებებით. ეხლა ამ მომენტში სწორი გზით არ მიდის საკუთარი განვითარების კუთხით. ანუ იქ არ არის სადაც უნდა იყოს, იმას არ აკეთებს, რაც უნდა აკეთებდეს, უნდა შეცვალოს დამოკიდებულება და გაუშვას წყენები, რომელიც შეიძლება საგვარეულო მამის მხრიდან მას კონტეს. და ეს გაშვება როგორ ხდება? დაეხმარება. ისე რა, გააზრებით, პატიებით და თანხმობით, რომ ხო იყო, ჩაითვალა გამოცდილებად და რა ვქნა. ახლა უნდა გავაგრძელოთ გზა. მას ამ შემთხვევაში აქვს სირთულეები ცხოვრებაში, რომელიც უნდა გადაიახოს. და შემდეგი ოთხშაბათის თემა, რომელზეც ვისაუბრებთ აქვე წინასწარო დავაანონსო და შემდეგ დავასრულო, ძალიან ბევრი განაწყენდა ჩვენი რადიო მსმენელებს, რომ შეუძლებელია ყველა SMS-ის ამოკითხვა, მე გარეკეთ. თავად შეგიძლიათ ნახოთ, რომ და სხვა გზა არ გვექნება, რომ არ დაკი ბატონო, დარეკეთ თუ SMS-ებს მოგეძახეთ. ისეთ რა, თავიდანვე დაიწყეთ ხოლმე რეკვა და მთელი გადაცემა არ გაჩერდეთ და ჩვენს ვგებას ახლა. აუცილებლად, აუცილებლად. შემდეგ თემას რა ხება და დავიმშვიდობოთ უკვე. ჩვენი შემდეგი თემა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ეს შეეხება მაისის დამთავრებას უკვე ამ მოქმედებებს, რომელიც აქ ხორციელდება და აუცილებლად ჩვენ დღესაც ვაპირებით, თუმცა შემდეგში ამას გავაგრძელებთ. ეს არის ფინანსური კეთილდღეობა და ნუმეროლოგია. რაც ყველას აინტერესებს. საუბრებთ აუცილებლად თუ ჩვენი დაბადების თვე რა კარმულ მისიას ატარებს. დიდი მადლობა. ეთერში იყო გადაცემა გზაჯვარედინი. ჩვენ გვიყვარხართ და მადლობა აქტივობისთვის.